სადგურზე სად უნდა შეიძინოთ ორიგინალი სუნამოები მილიგრამობით და არა მხოლოდ მილიგრამობით, ხო ძალიან ბევრჯერ გასწავლეთ, ძალიან ბევრი ხომ წერთ, ორიგინალია მართლა არ არის ორიგინალი, ხო და მოდით კიდევ ერთხელ მოგიყვებით ყველაფერს. აი ეხლა დეტალურად მინდა განახოთ გზა, აი პასაჟი, მეტროდან რო წამოხვალთ, არის პირველი შესახვევი, ასევე არის მეორე შესახვევი. ალბათ ყველა მიცით ეს ადგილი უკვე, პასაჟი მოპირდაპირე. როგორც კი ამოხვალთ, პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე მაღაზია. ეგრევე დაგხვდებათ აიდასი. აი თვითონ ჩვენი აიდა, ნახეთ რა ლამაზია, როგორ ხარ? აიდასთან რო შემოვდივარ ხოლმე, თავი უკვე მგონია როგორც საკუთარ სახლში, იმიტომ რომ პირველ რიგში მხვდება ისეთი ოქროგოგო, რომელიც ყველაფერით დაგეხმარებათ. და რამხელა არჩევანი აქვთ ნახე, ნიშ პარფიუმერიის, არა მხოლოდ და აი რაღაც სიახლეები აქვს საზაფხულო და ეხლა ვნახოთ რას გვთავაზობს ჩემი აიდა. კიდე ძალიან ბევრი მწერს ვიდეოს დადების მერე ხოლმე პირადში, რომ ეს სუნამო გაქვთ, ის სუნამო გაქვთ, აუცილებლად ვთაგავ აიდას, აიდას გვერდი დაითაგება TikTok გვერდი, Instagram გვერდი, კომენტარებში შეგიძლიათ გადახვიდეთ, პირადში მიწეროთ და ნახოთ რომელი სუნამო გნებავთ, აქვთ თუ არა და რავი, ძალიან დიდი არჩევანი აქვს და რაც მე მომწონს თითქმის ყველაფერი აქვს და მე ცოტა განსხვავებული გემოვნება მაქვს. ოკეი, ორმონჯეი ვერა, ანუ საზაფხულოდ ძალიან კაიაო. ვფიქრობ ამჯერად აიდასგან ორი სუნამოთი წავალ, იმიტომ რომ ვერ ჩამოვყალიბდი, ორივე მომწონს ძალიან. ნუ ამას 100%-იანი ვიღებ, იმიტომ რომ ეს ბრენდიც მინდა, ეს სუნამოც ძალიან მომეწონა, ძალიან საინტერესო სუნი აქვს თავიდან და იხსნება ძალიან საინტერესო ნოტები. ნამდვილად ორიგინალებია თუ არა, ძალიან ბევრი კითხვა დაუსვავთ, იმიტომ რომ უკვე რიგით მეოთხედ ვყიდულობ აიდასთან მე სუნამოს და ვიდეოს ვიღებ ამასთან დაკავშირებით. ხალხმა მობრძანეთ აიდასთან და აიდა დაგაკვალიანებთ და გასწავლით, რომ გაარჩიოთ ხოლმე ორიგინალი, არა ორიგინალი. ეს ავიღეთ სატესტოდ. ეს ავიღეთ ექს ნიხილო რაც გვინდოდა და ავიღოთ მთლიანი. კაი, ავიღოთ. ჩემ თავს გავუკეთოთ საჩუქარი. ზაფხულში გემრიელი პარფიუმის სუნს რო იგრძნობთ. ჩემგან მადლობა ვის აიდას, აიდას უკვე ყველა იცნობთ. მოკლედ, ვსო გაბარებთ თქვენ თავს აიდას და მოხვალთ, მოგხედავთ, აღარჩევინებთ რა, როგორ, რანაირად, რომელი სუნი მოგეწონებათ, მოგიხდებათ, ყველაფერს აიდა შემოგთავაზებთ.